ბრუნდებით პირისპირ და ბუნებრივად საუბრობ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივაზე. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ მოკლე გზაზე, რაზეც ამერიკელი ექსპერტი საუბრობს. ლევან იზორია საქართველოს თავდაცვის მინისტრი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამშვიდობის ბატონო მინისტრო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ვიდრე ლუკოფის მოხსენებაზე ვისაუბრებ, მინდა თქვენგან მოვისმინო პასუხი. ერთგვარი გადაცემის პირველ ბლოკში ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა განაცხადა, რომ საგარეო პოლიტიკის კონტექსტში ხელისუფლებას არანაირი გეგმა არ აქვს და არ აქვს მოქმედ სამოქმედო სტრატეგია თუ როგორ უნდა მივიდეთ ნატოში რეალურად და გახდეთ სრულუფლებიანი წევრი. როგორ იქნება თქვენი პასუხი? ჩვენი პასუხია ის რეფორმები, რითაც ვართ აღიარებული ნატოს ფარგლებში. მე მინდა განსაკუთრებით მოვიხმო ბატონი მეთისის სიტყვა, როდესაც ჩატარდა საქართველოს ნატოს კომისიის სხდომა, მან პირადად დადებითად შეაფასა ჩვენი უწყების ფარგლებში განხორციელებული რეფორმები და უწოდა მას ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო რეფორმები მისაბაძი, მათ შორის ნატოს წევრი ქვეყნებისთვის. დღეს მე მქონდა შესაძლებლობა პარლამენტში წამდგარიყავი ანგარიშით დეპუტატების წინაშე, სადაც წელწად ნახევრის მუშაობის შედეგად გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი ნატოსთან დაახლოების თვალსაზრისით, რომელსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი ნატოს წევრი ქვეყანა ვერ აკმაყოფილებს და ეს არის მუდმივი მოთხოვნა, მათ შორის ბატონი სტოლტენბერგის და ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის ნატოს წევრი ქვეყნების მიმართ, კერძოდ იმ თვალსაზრისით, რომ ბიუჯეტი იყოს რაციონალურად განაწილებული და დიდწილად სწორედ თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებისგან მიმართული. ჩვენ პრინციპული რეფორმების შედეგად, სწორედ სტრატეგიის შედეგად, რომელიც მივიღეთ, საუბარია სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტზე, შეუძლია გაეცნოს ბატონ ბოკერიას, 17-20 წლის დოკუმენტი, მათ შორის თეთრი წიგნი მინისტრის 17 და 18 წლის წელს, 18 წლის ხედვაც შეგვიძლია პირადად გადავცეთ, ეს სტრატეგიული დოკუმენტები, სადაც მკაფიოდ არის განსაზღვრული სწორედ ჩვენი სტრატეგიული ამოცანა მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ნატოსთან თანამშრომლობის თვალსაზრისით. და დღეს, როდესაც მოხსენებაზე ვსაუბრობდი, ამ მიმართულებით გადადგმულ კონკრეტულ ნაბიჯებზე მოახსენე საზოგადოებას ჩვენ უნდა ვისაუბროთ კონკრეტულ ნაბიჯებზე. ჩვენ 76% თუ ქონდა, აი ვსაუბრობ ამაზე, უნდა ვისაუბროთ, მაგრამ კიდევ ერთი ბრალდება მოვისმინეთ, მივიღებ თქვენგან პასუხს და შემდეგ უკვე დეტალურად და კონკრეტულად ვისაუბროთ. მე მოვისმინე ასეთ ნაწილებს და ხედვა არა აქვს მთავრობას და პრორუსული ძალების გაძლიერებაში, პრორუსული ძალების გაძლიერებაში დასტობრალი მან საქართველოს მთავრობას და წახალისებაში. ამის საპასუხოდ მე მოვიხმო ბატონი ვიცე-პრეზიდენტის სიტყვას 2017 წლის 1 აგვისტოს, როდესაც ის შეხვდა ქართველ და ამერიკელ სამხედროებს, სადაც მან თქვა, რომ არასდროს არ ყოფილა სტრატეგიული ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის ისეთი მაღალი ხარისხის, როგორიც დღეს გვაქვს. ეს არის პასუხი სწორედ აი ესეთ განცხადებებზე, რომელიც ყოველგვარ რეალურ საფუძველს, უფრო პოპულისტის ნიშნებს შეიცავს, რომელიც მიმართულია უფრო თეორიული ასპექტებში საუბრებისკენ, ვიდრე პრაქტიკული ნაბიჯების შეფასებისკენ. მათ შორის სტრატეგიების არასეულობაზე საუბრობს, როდესაც თითქმის 4 დოკუმენტი სტრატეგიული მომზადებულია. ამ მიმართულების ფარგლებში ჩვენ გადავდგით სწორედ ოპტიმიზაცია, რეორგანიზაციის მიმართულებით ნაბიჯები. ეს იყო სწორედ წინაპირობა ყველაზე ამბიციური პროგრამის განხორციელებისთვის, კერძოდ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაზე საუბარი, რომელიც მიმდინარე წლის მაისში ამოქმედდება და ითვალისწინებს და არის ყველაზე ადეკვატური და შეგვიძლია როგორც ნატოს პარტნიორი ქვეყნები იყო თვალსაჩინო, მათ შორის ნატოს წევრი ქვეყნებისთვის ყველაზე ადეკვატური ნატოს სტრატეგიული ამოცანის, კერძოდ განახლებული შეკავების პოლიტიკის. მე გადაცემის პირველ ნაწილში ღერძი გახლავთ მზადყოფნის გაძლიერება. მზადყოფნის გაძლიერება კი სხვადასხვა კომპონენტით მიიღწევა. პირველ რიგში დაკომპლექტებით, რაც ჩვენ უზრუნველყავით სტრუქტურული ცვლილებების შედეგად, მიიღწევა ასევე აღჭურვილობით და ჩვენ 9 ბატალიონს, რომელიც შესაბამის წვრთნებს გაევლის
აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ნატო შესაბამისი აღჭურვილობით აღჭურვათ, ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში. Განაცემ ძალიან ახლოს. კოპმა აღნიშნა ძალიან ახლოს ვართ ნატოსთან, თუმცა უფრო ახლოს გვინდა ვიყოთ. Და წევრი, მოდი დაუბრუნდეთ თავარ საკითხს, რაზეც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი პასუხის მოსმენა. ლუკ კოპის მოხსენება მოვისმენთ 8 თებერვალს თბილისში. შემდეგ თქვენ შეხვდით და გქონდათ პირისპირ საუბარი. რეალისტურია იდეა, მაგალითად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მზად ვართ განვიხილოთ ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც დააჩქარებს ჩვენს გაწევრიანებას ნატოში. Რა პოზიცია აქვს თავდაცვის მინისტრს? მე მინდა დავასრულო, რაც ბატონმა კოპმა ბძანა, იმ ლოგიკას ვაგრძელებდი და ამ ერთწინადადებაზე შემდეგ ამ თემას გადავალ. კერძოდ მან 2018 წელს ისტორიული მოვლენები უწოდა, კერძოდ ორი მიმართულები და ეს სწორედ ჩვენი თავრობის და ამ შემთხვევაში თავდაცვის უწყების კონკრეტული სტრატეგიის არსებობის პირობებში მოხდა, როდესაც მივიღეთ ჯაველინების სისტემა. სხვათაშორის ეს მოხდა სწორედ ჩემი წერილის საფუძველზე, რომელიც 2017 წლის 29 მარტს გაიგზავნა ამერიკის შეერთებულ შტატებში და პასუხად აღიარეს რა ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმები და ქვეყანა როგორც სანდო პარტნიორი და 26 დეკემბერს კიდევ ერთხელ მივიღე ბატონ მეთისისგან წერილი, სადაც ჩვენ ქვეყანა როგორც უმაღლესი ნდობით აღჭურვილი ამერიკის შეერთებული შტატებისგან ნდობით აღჭურვილ ქვეყანათა კლუბში ვართ უკვე გაწევრიანებული, სანდო ქვეყნების კლუბში, ასეთი ცოტაა მსოფლიოში, იმიტომ რომ ასეთ სისტემას ისინი ყველას არაძლევენ. შესაბამისად, თუმცა წინა ხელისუფლება, მათ შორის ბატონი ბოკერიამ ბევრჯერ მოითხოვა აღნიშნული სისტემები და აქედან გამომდინარე გვინდა ცალსახავ თქვათ მეორე ასევე ისტორიული მოვლენა, რაც ასევე კოფის მოხსენებაში აღნიშნული. ეს არის ჩვენი ამ პროგრამით, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამით, ტერიტორიული თავდაცვის ამოცანებისთვის ჩვენი სამხედროების გაწვრთნა, რაც რასაკვირველია გვაახლოებს ნატოსთან და რაც არის მნიშვნელოვანი პრაქტიკული ნაბიჯები, სწორედ ნატოს შეკავების პოლიტიკის მისაღებია. რაც შეეხება ახლა გადავედი იმ კითხვაზე, რაც თქვენ დასვით, მქონდა მართლაც მასთან და ვიცნობ მას ასევე ვაშინგტონში მქონდა შეხვედრის შესაძლებლობა. ის არის მართლაც გულანთებული მეგობარი ჩვენი ქვეყნის, წლებია მუშაობს ჩვენი ქვეყნის ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისით. მან განსაკუთრებული აქცენტი სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობაზე გააკეთა, ითქვა გარკვეული მოსაზრებები და მე მინდა ვთქვა ასეთი რამ, რომ განსაკუთრებულია ნატოში გაწევრიანება არის ჩვენი სტრატეგიული საგარეო პოლიტიკური ამოცანა, რომელიც არის ქართველი ხალხის ტკიცე და ურყევი ნება და განსაკუთრებულია ჩვენთვის ეს ამოცანა სტრატეგიული უნდა განხორციელდეს და ბუნებრივია ყველა ვისურვებდით დროის მოკლე მონაკვეთში. თუმცა მის მიერ გაცხადებული წინადადება რამდენად რეალისტურია, სწორედ ეს კითხვა მქონდა მე მის მიმართ და ვთქვი, რომ ამ შემთხვევაში მსჯელობა და მისი სივრცე ამ იდეის გავრცელების დროში და სივრცეში არა საქართველო უნდა იყოს, არამედ უფრო ის ნატოს წევრი ქვეყნები, სადაც უნდა მოხდეს კონსოლიდაცია იდეის გარშემო, გაფართოების გარშემო და მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში კონკრეტულად რა ფორმატი ტაქტიკურად რა მანევრით მოხდება საქართველოს გაწევრიანება. თქვენ ალბათ გაეცნობოდით ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია, სადაც საუბარია მზარდ კონკურენტულ სამყაროზე, სადაც ორი სისტემა ერთმანეთს უპირისპირდება, დასავლური და ავტორიტარული, და საქართველოს პოზიციონირება, მისი დემოკრატიული განვითარების გზა მიმართულია სწორედ იმ სისტემისკენ, რასაც დასავლური ცივილიზებული სამყარო ქვია, მათ შორის ნატო როგორც ამ სისტემის უსაფრთხოების ქვაკუთხედი, მაგრამ ამ სისტემის ფარგლებში გამოწვევა არის სწორედ ის, რომ მოხდეს თვითონ ამ ქვეყნების დასავლური დასავლეთის ტიპის ქვეყნების კონსოლიდაცია ნატოს ამ გამოწვევის წინაშე დგას როგორც ორგანიზაცია, ევროკავშირიც ამ გამოწვევის წინაშე და ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერი პოზიცია ამ კონსოლიდაციის თვალსაზრისით არის გადამწყვეტი, მათ შორის საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივის თვალსაზრისით. ასე რომ იდეების მსჯელობის ადგილი არის სწორედ ნატოს ქვეყნები და მათ შორის განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით და არ უნდა დაგავიწყდეს, არ უნდა დაგავიწყდეს სკეპტიკური ქვეყნები, თუმცა თქვენ აღნიშნეთ, რომ კოპს კითხეთ, რამდენად რეალისტურია ამის განხორციელება და ახლა აღნიშნეთ, რომ პირად საუბრებში მან თქვაო, რა თქვა ამ მიმართულებით პირად საუბრებში და რა პასუხი მიიღეთ, რეალისტურია თუ არა? როდესაც
მან თქვა, რომ პოლიტიკოსები უფრო რეალისტურად ფიქრობენ, ექსპერტებს აქვთ უფლება მათ შორის თეორიული პოზიციებიც დააფიქსირონ, რამდენად პრაქტიკულად განხორციელდება მათ თავისუფლების მეტი სივრცე აქვს, იყო საუბრის კონკრეტული შინაარსი. მან ასევე დაადასტურა, რომ ეს იდეა ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის ფარგლებში დაიბადა, თუმცა რატომღაც მათ მე არეაქტიურეს თუ ასე თვლიდნენ, რომ ეს ასოცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, სად იყვნენ ამ აქტიურობით. ასე რომ რეალისტური იდეა მაშინ არის, როდესაც ჩვენ ვიცით ამ იდეის ადგილი და ამ იდეის რეალური, თუმცა მან ლოგიკაც ასეთი იხმარა, რომ ერთ-ერთმა ოპონენტმა, რომ თავისი პერიოდები აქვსო ნატოს, თავისი ფაზები აქვსო, სირთულის ფაზები, და დღეს სწორედ ნატოს გამოწვევა არის ამ კონსოლიდაციის თვითონ უზრუნველყოფა ევროკავშირის ასევე ურთიერთობის ფარგლებში, ესეც ერთ-ერთი სტრატეგიული ამოცანაა ნატოსთვის. და მთავარი გამოწვევა სწორედ ის არის, რომ ბევრი ნატოს წევრი ქვეყანა ვერ აკმაყოფილებს იმ ელემენტარულ მოთხოვნას, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 2% იყოს თავდაცვის ბიუჯეტისგან მიმართული, ხოლო ამ ბიუჯეტიდან 20% აღჭურვილობაზე და შეიარაღებაზე ჩვენ 2018 წლის ბიუჯეტით. ამ მოთხოვნებს ვაკმაყოფილებთ, ამიტომ ვართ სწორედ ღირსეული პარტნიორი ქვეყანა და ზოგიერთი ქვეყნისთვის უკვე ღირსი სრულფასოვანი წევრობისთვის. თუმცა როგორც გითხარით, ნატო არის კონსენსუსის საფუძველზე შექმნილი ორგანიზაცია, გადაწყვეტილებებიც მიიღება სწორედ კონსენსუსის გზით, ამიტომ სწორედ ნატოს ფარგლებში აქვს თითოეულ იდეას ჩვენი ქვეყნის გაწევრიანების პერსპექტივით რეალისტური ადგილი და რეალისტური სივრცე. რაც შეეხება საქართველოს, თქვენ ოფიციალური განცხადებებითაც და დღესაც მოისმინეთ, ბევრჯერ გაცხადებულა, რომ საქართველო იმსახურებს ნატოს წევრობას, ეს გაცხადდა ჯერ კიდევ 10 წლის წინ. თქვენ ასევე მოისმინეთ 2016 წელს სტოლტენბერგის განცხადება, რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული მექანიზმი, რომ გახდეს სრულფასოვანი წევრი. ამიტომ იდეის, მათ შორის კოფის მიერ მომზადებული იდეის გარშემო ნატოს წევრი ქვეყნების კონსოლიდაციის ამიდეის ოფიციალურ დონეზე განხილვა არ შესაძლებელი. ეს არის საექსპერტო წრეებს რომ გაცდეს ეს იდეა. აი არ მესმის. საექსპერტო წრეებს რომ გაცდეს აღნიშნული იდეა და უფრო მაღალ ოფიციალურ დონეზე დაიწყოს ამ მიმართულებით მუშაობა, არის ეს შესაძლებელი? მე როგორც თქვი, ეს შესაძლებლობა არის ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით პირველ რიგში ნატოს წევრი ქვეყნის ფარგლებში, დისკუსიის, განხილვის, კონსენსუსის მიღწევის ფარგლებში და მხოლოდ შემდეგ როგორც შესაძლებლობა განხილვისთვის. მაგრამ თუმცა ხაზგასმით მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ არც მას, როგორც ჩვენს მეგობარს და მხარდამჭერს, არც რასაკვირველია, არც ერთ ოფიციალურ შეხვედრაზე ნატოს ფარგლებში, ომხრივ თუ მრავალმხრივ ფორმატებში, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის კითხვის ნიშნის ქვეშ დასმის საკითხი არასდროს განხილვა და საუბრის თემა არ გამხდარა, ასე რომ საუბარი აქ ტაქტიკურ მანევრზე, მთავარი სტრატეგიული ამოცანის მისაღწევად, რასაც ქვია საქართველოს ნატოში სრულფასოვანი წევრობა. ჩვენ ცოტა ხნის წინ დავიწყეთ საუბარი იმ თანამშრომლობაზე, რომელიც კიდევ უფრო მჭიდროა საქართველოსა და ნატოს შორის. ამ მიმართულებით მოგიწეათ დღეს თქვენ პარლამენტში საუბარი და მთელ რიგ რეფორმებზე გაამართლეთ ყურადღება. მოკლედ, თავდაცვის ბიუჯეტი თითქმის 21% ბიუჯეტის 21% მოხმარდება შეიარაღების შესყიდვას. მაშინ როცა 2015 წლის მონაცემებით თუ არ ვცდები, ამ მიმართულებით მხოლოდ ბიუჯეტის 5% იხარჯებოდა. ეს ნატო სტანდარტებთან კიდევ უფრო დაახლოების მიზნით გავაკეთეთ? რა თქმა უნდა, სტოლტენბერგის გამოსვლის თითოეული ფრაზა არის სწორედ მოთხოვნა, რომ ქვეყნებმა, განსაკუთრებით საუბარია ბუნებრივად ნატოს წევრ ქვეყნებზე, უნდა დააკმაყოფილონ მოთხოვნა, რომ მათი ბიუჯეტის, თავდაცვის ბიუჯეტის 20% მინიმუმ მიმართული იყოს სწორედ შეიარაღებაზე. ჩვენ 2018 წლის ბიუჯეტით და ესეც ისტორიული მოვლენაა, ვაკმაყოფილებთ ამ სტანდარტს და სწორედ ისტორიული მოვლენაა ის, რომ შევიძინეთ და ამას მე არ ვამბობ, ამას ამბობს ბატონი კოფიტავის ნაშრომში, ორ ისტორიულ მოვლენას უსვამს ხაზს. პირველს, რომ ჯაველინების სისტემა შეიძინა საქართველოს, ეს არის ტანკსაწინააღმდეგო ეფექტიანი სისტემა, მართვადი სისტემა, და ასევე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ ასევე ჩვენი შეიარაღების ნატო სტანდარტებთან დაახლოების მიზნით განვახორციელეთ, არის ის, რომ ვამსრულებთ 2018 წელს ანტისაჰაერო სისტემის შეძენას პირველ ფაზას საფრანგეთიდან
და მივიღებთ უახლეს ტექნიკას და ვიწყებთ და ეს საჯაროდაც განვაცხადეთ პოზიცია მეორე ფაზაზე გადასვლას. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, ჩვენ სულად აღჭურვავთ უკვე 117 მილიონი დოლარი მოხმარდება ამას. კერძოდ საქართველოს ქვეით ბატალიონებს, 9 ბატალიონზეა საუბარი, რომელიც გაივლის ამერიკელი ინსტრუქტორების დახმარებით 3 წლის განმავლობაში ტერიტორიული თავდაცვის ამოცანების ფარგლებში წვრთნებს და შესაბამისად გვექნება უკვე სიტუაცია, სადაც ჩვენი სამხედროები, ესეც ისტორიული მოვლენა, აქამდე ჩვენი სამხედროები ძირითადად წვრთნებს გადიოდნენ თავიანთ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად საერთაშორისო მისიებში ამოცანების შესასრულებლად. წელს კი გადავდივართ ახალი ამოცანისკენ და კოფმა ამას ისტორიული მოვლენა უწოდა GDRP-ის ფარგლებში და ისტორიული უწოდა ასევე შესყიდვებს, ჯაველინების შესყიდვებს, რაც პირველ რიგში არის დობის დიდი ხარისხის გამოხატულება. მე მასევე შესაძლებლობა მექნება 2-3 დღეში შევხვდე ბატონ მეთის მინხენის კონფერენციის ფარგლებში, დელეგაცია, ქართული დელეგაცია ბატონ პრემიერის ხელმძღვანელობით შევხვდება მას, სადაც კიდევ ერთხელ გაცხადდება დარწმუნებული ვარ მხარდაჭერის მყარი პოზიცია, ამბიციური თანამშრომლობის გეგმები, რომელიც წელს იწყება. შესაძლებლობა მექნება ასევე აქ გაცხადდა გერმანიასთან დაკავშირებით, გერმანიის თავდაცვის მინისტრთან შეხვედრისა. გვაქვს ძალიან კარგი დინამიკა, პირველად ესტუმრა, შესაძლოა პირველად ესტუმრა ასევე საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი გასულ წელს საქართველოს, სადაც მათ აქვთ ბუნებრივია მყარი პოზიცია ოფიციალური ჩვენი ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით, ჩვენი ქვეყნის ევროპული არჩევანის მიმართულებით და ჩვენ გვაქვს შეთანხმებით ძალიან კონკრეტული და კარგი წინადადებები, რომ ეს ურთიერთობები გაღრმავდეს. ჩვენ ვართ კონტრიბუტორი ქვეყანა, ყველაზე ესე იგი პარტნიორი ქვეყანა საერთაშორისო მისიების ფარგლებში, რითაც ნატოს ერთგული და რითაც ნატოს ღირსეული პარტნიორი ვართ. უბრალოდ გაწევრიანების პერსპექტივა, ეს არის პირველ რიგში ნატოს და ნატოს წევრი ქვეყნების გადასაწყვეტი. დღეს ასევე, როდესაც ვაკვირდებოდი პარლამენტში განვითარებულ მოვლენებს, ერთი დეტალი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, ნატოს სტანდარტებს მოარგეთ პერსონალის ხარჯები. თუ აქამდე, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ხელფასებში ბიუჯეტის 66% მიდიოდა, ახლა 53%-ით განისაზღვრა აღნიშნული მიმართულება. თუ ეს შესაძლებელი იყო, აქამდე რატომ არ მოხდა? ხომ არ დადგება ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი და რის ხარჯზე მოხდა შემცირება, როდესაც ვამბობთ, რომ პარალელურად ხელფასები გაიზარდა? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან მტკივნეული ნაბიჯების გადადგმა მოგვიწია. ჩვენ რეორგანიზაციის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, თუმცა ძალიან ობიექტური კრიტერიუმების საფუძველზე, რომ ძირითადად თავდაცვის უწყებაში სამხედრო კომპონენტი უნდა იყოს გაძლიერებული და არა სოციალური კომპონენტი, თუმცა ეს მიმართულება ერთ-ერთ პრიორიტეტად რჩება, მაგრამ უპირველესი და უმთავრესი თავდაცვის უწყებისთვის არის თავისი ქვეყნის, ამ შემთხვევაში საქართველოს სუვერენიტეტის, მისი ტერიტორიების დაცვა. შესაბამისად, ჩვენი სამხედროები უნდა იყვნენ ბრძოლის მაღალი ხარისხით გამორჩეული ამ ამოცანების შესასრულებლად, რაც პირველ რიგში გულისხმობს შესაბამისი ინფრასტრუქტურის, შესაბამისი წვრთნებისა და სწავლებების ჩატარებას და ასევე ნატო სტანდარტებთან თავსებადი აღჭურვილობისა და ტექნიკის შეძენას. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი ფინანსებზე მიდის. ამ შესაძლებლობებს, თავდაცვით შესაძლებლობებს ვერ უზრუნველყოფთ, ამიტომ ჩვენ მივიღეთ მტკივნეული გადაწყვეტილებები, მათ შორის რეორგანიზაციის და ოპტიმიზაციის კუთხით და დანაზოგებით სწორედ თანხები მიუმართეთ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტების და მათ შორის შეიარაღების შესყიდვის მიმართულებით თანხების გაზრდისკენ და სწორედ ეს გვაძლევს წინაპირობებს, რომ ვიყოთ ღირსეული პარტნიორი და ყოველთვის მზად გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა. ჩვენთვის ნატოში ინტეგრაციის პროცესი, ეს არის ეროვნული თვითრეალიზების პროცესი, რომელიც არ არის დაკავშირებული მხოლოდ კონკრეტულ თარიღთან, ასე არც დემოკრატიული განვითარების პროცესია კონკრეტულ თარიღებთან. ეს არის პირველ რიგში ჩვენი უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ქვეყნის
თითოეული მოქალაქის დაცულობისთვის და მათი ღირსეული განვითარებისთვის მნიშვნელოვანი საფუძველი უსაფრთხოების ამ შემთხვევაში ნატოში გაწევრიანების კუთხით და ამ მიმართულებით ჩვენ უნდა ვიყოთ ყოველთვის მზად დღეს ხვალდაზეგ რომ გავხდეთ ამ გადაწყვეტილების ღირსეული წარმატებები ამ გზაზე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს და ყველა იმ უწყებას რომელიც ჩართული არის პროცესში. ძალიან დიდი მადლობა თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. არ იქნება გადაჭარბებული თუ ვიტყვი რომ საქართველო ყოველდღიური საქმიანობით ხას უსვამს იმას რომ ჩვენ შეერთებული შტატების სანდო პარტნიორი ვართ. მონაწილეობთ ავღანეთის მისიაში, მონაწილეობთ ერაყის მისიაში, წვლილი შეგვაქვს ტრანსატლანტიკურ უსაფრთხოებაში შევასრულოთ ნატოს მოთხოვნა თავდაცვის სფეროს დაფინანსებას. ასების შესახებ. გლერდება დემოკრატიული ინსტიტუტები. კიდევ რა უნდა გავაკეთოთ, რომ თავი იგზნოთ უფრო დაცულად, უსაფრთხოდ, ანუ გავხდეთ ნატოს სრულუფლებიანი წევრი ქვეყანა. ამაზე დისკუსია გახსნილია, გავაგრძელოთ საუბარი, თუმცა ერთი არ დაგვავიწყდეს. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მოკლე გზაზე, მაგრამ ნებისმიერი გზა, რაც არ უნდა შორი იყოს, უნდა გვახსოვდეს, რომ მაინც მიდის ნატომდე. მშვიდობიან გამოსკისრებს ნახვამდის.